ახლაც გამორჩეული ატმოსფეროა და უხდება ასეთ დერბის. აგერ ხედავთ ოდიშის ერთგული გულშემატკივრები აბრაგები სპეციალურად ამ შეხვედრისთვის განსაკუთრებულად მომზადებულნი, დაბრუნებულები ტრიბუნაზე და საყვარელ გუნდს. მთელი შეხვედრის განმავლობაში უნდა იყოს წესით ეს ბრწყინვალე გარემო და იმედია რომ შეხვედრა ძალიან დაძაბული და საინტერესო გამოვა. ნამდვილად მშვენიერი ტექნიკური ცრუმოძრაობა იყო, აქედან დარტყმა შეიძლება, კიდევ არის ამის შანსი. ახლა ვნახეთ პირველი ზუსტი დარტყმა დღევანდელ შეხვედრაში მუშკუდიანის შესრულებით. თუმცა ბოლომდე ვითარება არ განმუხტულა ამ ვითარებაში, აქ სჯობს ალბათ უბრალოდ ბურთის მოგერიებაზე იფიქრონ მასპინძლებმა. საბოლოოდ არ ზუსტი დარტყმით დასრულდა ეს მომენტი. ჩაწოდება დამაჯერებლად თამაშობენ აქ მასპინძლები. კიდევ ერთი ჩაწოდება ხალხმრავლობა დარტყმაც ვნახეთ და ბურთი გადაცდა. ხეირა ამ ყველაფრით. ჩაგდება საჯარიმოში დარტყმა. ხელით თამაშს ითხოვს გულშემატკივარი, მაგრამ შეხვედრა გრძელდება. სტაჟილა კორხრივი შეცდომები იყო, ართმევაზე შესანიშნავია სიჭინავა, კარგი მოძრაობა, ისევ სიჭინავა ერთვება, რბილად აწვდის საჯარიმოში და ძალიან რეალური შანსი გაუშვა იაკობიძემ ხელიდან. გამოსვლაზე ვერ იმოქმედა დამაჯერებლად ნანავამ. გერიებს ბურთს წინ. იმ ზონაში არც ერთი სტუმარი მოთამაშე არ იმყოფებოდა, გადაცემა საჯარიმოში. არის კიდევ ერთი შანსი ჩაწოდება, დარტყმამდე არ მივიდა საქმე, არ და რბილად ჩააგდო ბურთის სიჭინავა. საბა ჭინჭარაულის მოედანზეა უკვე აქ რამ სახიფათო გადაცემა დარტყმა, რა ბურთი მოიგერია სტაჟილამ. ბრავო მეკარეს, საჯარიმოში იყოს, მაგრამ რა მაგარი პასი გააკეთა, ძალიან სახიფათო შეტევა და პენალტი ინიშნება კოლხეთის კარში. მომენტი გამოიყენა ამ შემთხვევაში იდეალურად. ახლავე კვერნაძის გამორბენი დარტყმა და დაწინაურდა ოდიში. სეზონის პირველი გოლი მეგრულ დერბიში 71 წუთზე ოთარ კვერნაძემ დააწინაურა მასპინძელი გუნდი. მეორე ტაიმში კარგი ჩაწოდება საჯარიმოში, არის კლავად შანსი, მეკარე შეცდა ამ სიტუაციაში. არ არის ჯარი მაცვლებაზე შემოსული. ათეანთი ამოქმედებდა ძალიან კარგად დარტყმა! მეორე გოლი და ეს დიდი ნაბიჯია გამარჯვებისკენ. სამაგალითო კონჩეტევა გამოუვიდა ახლა ოდიშს. შედეგიც სახეზეა, მე-80 წუთი 2-0. იქნება თუ არა, დავარკვევთ ახლა. დარტყმა კვლავ შორი მანძილიდან, არასასიამოვნო ძალიან მეკარისთვის. შესრულება უცხოეთშიც ვილნიუსშიც მოსინჯა მან ძალები ბოლო წუთებზე შეიძლება აქ ვითარება დაიძაბოს, მაგრამ